Ратом შეუნარჩუნა პრეზიდენტმა ოთარ ფარცხალაძეს საქართველოს პასპორტი. Შეცვლილი პოზიციის გამო სალომე ზურაბიშვილს მწვავედ აკრიტიკებენ. Პრეზიდენტმა არ შეასრულა საჯარო პირობა, რომ სანქცირებულ და რუსეთის სპეცსამსახურთან თანამშრომლობაში მხილებულ პირს დაუყოვნებლივ შეუწყვეტ და მოქალაქეობა. Პოლიტიკური და იურიდიული წრეებისთვის სალომე ზურაბიშვილის არგუმენტები კრიტიკას ვერ უძლებს. Დარჩენილია სამთვიანი ვადა და უცნობია აპირებს თუ არა ამ დროში პრეზიდენტი პოზიციის შეცვლას. Სამი თვის შემდეგ თუ ფარცხალაძეს მოქალაქეობას არ ჩამოართვეს, პრეზიდენტი კანონს დაარღვევს. Კითხვა ისმის. Ვის მხარეს ხართ? Ეს შეკითხვა რიტორიკული აღმოჩნდა. Დეპუტატი გიორგი ვაშაძე, რომლისთვისაც პრეზიდენტის ახსნა განმარტება ლოგიკას მოკლებულია, მას მწვავე ბრალდებებს საჯაროდ უყენებს და არა მხოლოდ პოლიტიკურს. ეჭვობს სანქცირებული ოთარ ფარცხალაძესთვის საქართველოს მოქალაქეობის შენარჩუნებით სალომე ზურაბიშვილი ბიძინა ივანიშვილის სურვილს ასრულებს. Ან უფრო მეტიც, მიზეზი დიდი ფულია. Მას აქვს დიდძალი ფული, ხო და ან დიდ სამფულთან გვაქვს საქმე, ან რუსული დავალების შესრულებასთან გვაქვს საქმე, ან რუსი ყველაზე დიდი ჯაშუში ივანიშვილის მითითების შესრულებასთან გვაქვს საქმე, ან საკითხებიდან რომელიმესთან გვაქვს საქმე. ხო არ შეიძლება, რომ სამშაბათს ერთს ფიქრობდე და პარასკევს მეორეს? Ძალიან კაფიოა კითხვა თქვენთან მიმართებაში. თქვენ ხართ ფარცხალაძის აგენტი, რუსეთის აგენტი, ჯაშუში ფარცხალაძის მცველი, როცა მას უნარჩუნებს საქართველოს მოქალაქეობას, თუ ხართ საქართველოს ინტერესების დამცველი? Საქართველოს პრეზიდენტი კრიტიკის და ბრალდებების ობიექტია თითქმის ყველა იმ საპარლამენტო ოპოზიციური პარტიის მხრიდან, რომლებსაც მისი იმპიჩმენტის მხარდაჭერაზე უარი აქვს გაცხადებული. სალომე ზურაბიშვილს საჯაროდ უხსნიან, რომ ოთარ ფარცხალაძეს საქართველოს მოქალაქის პასპორტით ქვეყნისთვის მეტი ზიანის მოტანა შეუძლია, ვიდრე მის გარეშე. Და აქვს მეტი პრივილეგიაც უვიზო მიმოსვლით ისარგებლოს, რასაც რუსული პასპორტით ვერ გააკეთებს. Საქართველოს პასპორტი თქვენ იცით, რომ გაცილებით ძლიერია ვიდრე რუსული პასპორტი. Სარგებლოს ჩვენი პასპორტი უვიზო რეჟიმით ევროპის ქვეყნებში და ასევე ოთარ ფარცხალაძე ქართული პასპორტით არა მხოლოდ წინააღმდეგობას და ძალიან სერიოზულ პრობლემას ქმნის საქართველოსთვის, როგორც ფსბ-ს აგენტი, არამედ მას შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები შეუქმნას ძალიან ბევრ ევროპის ქვეყანას. Იმ შემთხვევაშიც კი, თუ ფარცხალაძე აღარ ექნება საქართველოს მოქალაქეობა, ის არის ხილებული საქართველოს წინააღმდეგობას. მოქმედებებში, ამიტომ ასეთ შემთხვევაში ყველა სუვერენულ სახელმწიფოს რჩება უფლებაც და ავალდებულებაც, რომ მის წინააღმდეგ სავარაუდო განხორციელებული დანაშაული ყველა შემთხვევაში გამოიწვიოს. ამიტომ მოქალაქეობის საკითხს სამართლებრივი თვალსაზრისით საკვანძო მნიშვნელობა არ ექნება. სალომე ზურაბიშვილს ორივე პოლიტიკური ფლანგიდან აკრიტიკებენ. ქართულ ოცნებაში ირწმუნებიან, რომ პრეზიდენტის მიერ დასახელებული მიზეზის, რომელიც ოთარ ფარცხალაძესთვის მოქალაქეობის შენარჩუნებას ქვეყნის ინტერესებით ხსნის, არც მათჯერად. ოპონენტების მსგავსად იმეორებენ, რომ ყოფილი გენერალური პროკურორისთვის ქართული პასპორტის გაუქმება უალტერნატივოა. თუმცა ოპონენტებისგან განსხვავებით, ეს დღეს პრეზიდენტისგან არ მოუთხოვიათ. ჩვენი მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით უალტერნატივოდ გადასადგმელია ნაბიჯი, რაც გულისხმობს მოქალაქეობის შეწყვეტას. ამის გაჭიანურება რამდენად მართლმომიერია, რამდენად სწორია, ეს სხვა საკითხია ამწუთეს და მე ვფიქრობ, რომ ამაზე პრეზიდენტმა გასცეს პასუხი. აქ რჩება მხოლოდ ერთი ამბავი, რომ ეს თემა იქნას შენარჩუნებული, ეს ამ თემა იტივტივოს და იყოს დღის წესრიგში და რა თქმა უნდა ამ შექმნილ ხელოვნურ ტივტივას ჩამოეკიდონ ეს პარაზიტი პოლიტიკოსები. საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის ინტერესების და რეპუტაციის დაცვის პასუხისმგებლობას იმ სახელმწიფო უწყებას აკისრებს, რომელმაც სანქცირების პირველივე დღეს რუსეთის ჯაშუშად დასახელებული ყოფილი გენერალური პროკურორის საქმიანობის გამოძიებაში საკუთარი კომპეტენციები ვერ დაინახა. მწვავე რეზონანსის შემდეგ კი პოზიცია შეცვალა. რა დროს მისცემს ის სუსს ქვეყნის რეპუტაციის დასახსნელად, უცნობია. მოქალაქეობის საკითხის გადაწყვეტის მაქსიმალური ვადა სამი თვეა. თუმცა დღეს მას იურისტები ცეუბნებიან, რომ ოთარ ფარცხალაძის საქმიანობის გამოსაძიებლად გადამწყვეტი არა მისი მოქალაქეობა, არამედ პოლიტიკური ნება. შეიძლება რაღაცა მორალური ან პოლიტიკური გადაწყვეტილების ნაწილი იყოს, ვიდრე სამართლებრივი სიტუაცია. სამართლებრივად მოქალაქეობის არ ქონა ან სხვა ქვეყნის მოქალაქეობა არ არის ხელშემშლელი იმისთვის, რომ საქართველოში მართსაჯულება შედგეს ამ საქმეზე, მათ შორის არც ექსტრადირების ნაწილში არ არის ეს დამაბრკოლებელი გარემოებები. მისცემს თუ არა ქართული მხარე ქვეყნის დატოვების შესაძლებლობას ქართული ან რუსული პასპორტით სანქცირებულ ოთარ ფარცხალაძეს, უცნობი რჩება. 10 დღის წინ დაწყებული გამოძიების ინტერესების და გეგმების შესახებ გრიგოლ ილუაშვილის უწყება არაფერს ამბობს.